გვაქვს. ოღონდ რაც გაიგო, ესე იგი ნაციონალურმა მოძრაობამ, რომ მე და ნინუკა ბორჩხაძე პროსტა ესე საზოგადოებრივი არა არასამთავრობო და სექტორი არა იხვიდაო სექტორი და ოძახო ტყვები ამის. ეს არა ნინუკა მას მერე წნევებით, ოღონდ 40-ზე დავარდნილი დედა მომიკვდევს და მე ხმა წართმე. და თან სულ მომიწია ეთერებში. აი სულ და მოკლედ აი ხა არ დავცინოთ და გადამეკიდე ერთი 50 წლის პადრუკა და მამა გაბრიელიზეთი უნდა წაგისვო, მამა გაბრიელიზეთი რაღაცა. არ შემიძლია ეს ხა ეკლესიის გარშემო მუხლის ჩოქები და არც მივსულარ ახლა იმ ხელა რიგში რა მინდა იერუსალიმში ძლევს წამიღეს და წამომიღეს. ისე დამდენ მას ხორის. აი ძალიან მეზარება პეხით სიარული აი მართლა არ შემიძლია. დედა მოკლედ აი და მამა გაბრიელი და აი გაბრიელზე ეს გაიხსნა არ გაიხსნა აი მთელი ფეისბუქი ტრუპებში ვარ აი გავგიჟდი პროსტა ნუდებთ ხალხო უხერხულია. არა მორწმუნე ვარ ძალიან ოღონდ აი ეს რაღაცები არ შემიძლია აი სამჯერ ეკლესიის გარშემო და მუხლის ჩოქება და თავის უტყმა და მეტანია და მარხვაც დამიცვი აი მართლა აი ყველაფერი ჩემ რაღაცა ვცდილობ კარგად მოვიქცე და ძალიან არ გამოგდით. არ გამოგდით. ხო ნუ მაგრამ ეხა ის და თავი და მოიკონე და ჩაიკონე არ მინდა. მე ვერ მეგიებდა. და წამისვა და მაღლა მართლა ცოტა მომივიდა, იმიტომ რომ მელიასთან ხაბილის მერე პროსტა არაფერი ვაფშე. აი მე ძალიან ცუდად ვარ. ეს მეცვას ხო? დამცხაკი. ფანჯარით გაგართვა არ შეიძლება, კონდიციონერი არ არსებობს. ჩაგვირთო რა. ჩაირთო თავის ახლა. კი? უი გაიხარე. всё. ო დაწყნარდი? კონცენტრირდი..